სოჭის ოლიმპიადაზე საქართველოდან ამ ეტაპზე 4 სპორტსმენის გამგზავრებაა გადაწყვეტილი. ქართველი მონაწილეები საკუთარ ძალებს ფიგურულ სრიალსა და სწრაფ დაშვებაში გამოცდიან. აჭარის ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით 4 სპორტსმენის გასამგზავრებლად სავარაუდოდ 100,000 ლარი გამოიყოფა, თუმცა შესაძლოა სპორტსმენთა რაოდენობა 2-ით გაიზარდოს. შესაბამისად შეიძლება დაფინანსებაც ჯონი ცივაძე სოჭის ოლიმპიადაში მონაწილეობას მნიშვნელოვნად აფასებს და აცხადებს, რომ ჩვენი ქვეყნის შესაძლო პროტესტი სპორტული წესების შესაბამისად სპორტსმენთა 8 წლიან დისკვალიფიკაციას გამოიწვევდა. შესაბამისად ოლიმპიადისათვის ბოიკოტის გამოცხადებას გაუმართლებლად მიიჩნევს. სოჭის ოლიმპიადა 7 თებერვალს იხსნება და 22 თებერვალს დაიხურება. ეს რუსეთის ოლიმპიადა არ არის, ეს არის მსოფლიო ოლიმპიადა. იმ შემთხვევაში თუ ჩვენი ქვეყანა არ გამოვა ოლიმპიადაზე, აეგრძალებათ და 8 წლის განმავლობაში ვერ მიიღებენ ოლიმპიადაზე მონაწილეობას.